მოგზაურობით მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველდღიური გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეში საბარგოს სადგურზე საკანალიზაციო სისტემასთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც წლების განმავლობაში აქვს ადგილობრივ მოსახლეობას, გუშინ საღამოს სულ რამდენიმე წუთში გადაწყდა ის მას შემდეგ, რაც ადგილობრივებმა ცენტრალური მაგისტრალი გადაკეტეს და რეალურად მოძრაობა შეაფერხეს. დღეს ჩვენ საბარგოს სადგურზე არსებული ვითარების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის მერი ვლადიმერ ზედგინიძე და ასევე საქართველოს წყალმომარაგების კომპანიის სამცხე-ჯავახეთის ფილიალის მენეჯერი ბორის პანდერაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონ ვლადიმერ, თქვენით მინდა დავიწყო. ჩვენ ვიცით, რომ მოსახლეობა ანონსებდა აქ გზის გადაკეტვას, ამის შესახებ ადგილობრივი მედია აქვეყნებდა მასალებს. მაშინ სამხრეთის კარიბჭის მერიაში განუცხადეს, რომ არ იყო გადაწყვეტილი დაფინანსების საკითხი და საერთოდ როგორ იქნებოდა მოძიებული, ესეც საეჭვო იყო. გარდა ამისა, ამავე დღეს რამდენიმე საათით ადრე თქვენ ადგილობრივ ტელევიზიას მიეცით კომენტარი, სადაც განაცხადეთ, რომ სავარაუდოდ წლის ბოლოსთვის ელოდით დაფინანსებას. საინტერესოა, რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც თქვენთან ძალოვანი უწყების წარმომადგენელმა განახორციელა ზარი და ჩემი თანდასწრებით გთხოვათ, რომ მობრძანებულიყავით აქციაზე, სადაც ადგილობრივებს გზა, სადაც ადგილობრივებმა გზის გადაკეტვა სცადეს. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ასევე რადიო მსმენელს და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი ინტერპრეტაცია არ არის სწორი. პირდაპირ გეტყვით და აღიხსნით. ახალციხეში არაერთი პროექტია, რომელიც ხორციელდება, ნაწილი რეგიონალური ფონდით არის და ნაწილი შესაბამისად ადგილობრივი რესურსით. რაც შეეხება საბარგოს სადგურის დასახლების ზედა ნაწილს, ეს პროექტი 2 წელს წინ არის შესყიდული, გამზადებული იმისათვის, რომ მოძებნილიყო შესაბამისი რესურსი, ანუ 1.1 მილიონამდე მოიცავს ეს პროექტი თანხებს და შესაბამისად დაგვეწყო მისი განხორციელება. იყო მცდელობა არაერთ გზის, რომ რეგიონალ ფონდს იგი დაეფინანსებინა, რა თქმა უნდა ხდებოდა ვადის გადავადება და ამის შესახებ მე ადგილობრივ ტელევიზიას მეცხრე არს მიმაწოდი, რომ ჩვენი ცდელობა, რომ უახლოეს ხანში ეს საკითხი გადავწყვიტოთ და გადაწყდება წლის ბოლომდე და არა ის, რომ წლის ბოლომდე ვნახოთ. რა შეიცვალა იმ რამდენიმე საათში? ამიტომ თუ მეკითხებით, კი, რა თქმა უნდა, საინტერესოა. რამდენიმე საათში არ შეცვლილა, თუნდაც იმიტომ, რომ ბატონმა ბორისმა გუშინდელ დღეს კი არა და იმ რამდენიმე საათში კი არა. წინა დღესაც იცოდა, რომ ეს თანხა უკვე გამოყოფილი იყო და მე ეს არ ქონდა კონკრეტულად იმ წუთში ინფორმაცია, სწორად ამიტომ. დიახ. და ამიტომ იმ მოსახლეობის გამოსვლას არც დაუჩქარებია და არც რაიმე შედეგი არ მოუტანა. ეს შედეგი უფრო ადრე იყო დამდგარი. კი ბატონო, როდის მიიღეთ თქვენ უკვე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რეალურად გამოყოფილი იქნა 1.1 მილიონი, რასაც წლებია ელოდება, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობა, უფრო მეტად მოსახლეობა საბარგოს სადგურზე? მოგესალმებით. ბატონ ვლადიმერს დავეთანხმები მე, რომ გუშინ წინ ვიცოდი უკვე ეს და ანუ ერთი დღით ადრე გამოდის, ხო? ერთი დღით ადრე მე ინფორმაცია სანამ მოსახლეობა გამოვიდოდა და მოგახსენებთ, უბრალოდ საკმაოდ გამიკვირდა, რომ ითხრეს რომ აქციაო, იმიტომ რომ წინა დღეს მე ვიყავი მისული დავრეკე, ჩემთან მანამდე იყვნენ მოსულები წლის გრაფიკის თაობაზე. საბარგოს მოსახლეობა, რომლებსაც შევხვდი, აუქვი, აუხსენი მიზეზები, რატომ არის გრაფიკით მიწოდება წყალმომარაგების, და მაშინაც უთხარი, რომ მიმდინარეობს მოძიება. რო წყალმომარაგება რომ მიმდინარეობს, ეს არ არის მესმის, მე ისიც გავიგე, რომ სულ კვირდებიანო, მაგრამ ზუსტად გუშინ წინ მივედი
იმიტომ რომ გამეხარდა ელემენტარულად ადამიანები ვართ, რომ ხალხისთვის რაღაცა სიკეთე რო გაკეთდება და ინფორმაცია რომ მოგივიდა თანხები მოძიებულია და პროექტი არსებობს 2 წლის წინ დამტკიცებული, მივედი დაურეკე და უთხარი შეიგრიბეთ ვინც იყავით მოსულები, შეგხვდებით ახალი ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. მივედით მანქანით, მაღაზია აქვთ იქ რაღაც დასახლებაში, ცენტრში. იქ შეიგრიბნენ, არიყვნენ ბევრნი, იყო ერთი 10-მდე მოსახლე, რომელსაც ვთხოვე რომ მეთქი გააცელეთ ეს ინფორმაცია ციარო, აი ამბავი მოგიტანეთ, თქო, თანხები მოძიებულია და მაქსიმუმ აგვისტოს ბოლოდან სამუშაოები დაიწყება და გეკნება წყალარინება. დავცილდით. ანუ უკაცრავად სწორად გავიგე, ანუ მოსახლეობა როცა გამოვიდა ქუჩის გადასაკეტად, მათ უკვე ინფორმაცია ჰქონდათ, რომ რეალურად თანხა მოძიებულია. ძალიან ცუდია, თქო, რომ ადგილობრივი არ ყავს სტუდიაში სამწუხაროდ. მეცაც გეტყვით იმ აქციაზე, მე ვიცანი ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც სამე ვისთანაც ჰქონდა თქვენ საუბარი. ერთ-ერთს ნინო ქვია, თუ არ ვცდები, კი ნინო ქვია, რომელსაც უთხარი მეთქი, ქალბატონ ნინო, მე მეთქი ხუშინა ვიყავი, გელაპარაკეთ და რატომ არ გადაეცი და ეს აქცია რა საჭირო იყო თქო. ქალბატონმა მითხრა, რომ იცით რა, მეო დანარჩენები არ მიჯერებენო. Ну, ახლა არ ჯერეთ. იქ ვინც იყო, ვისაც თქვენ შეხვდით გუში, პირდაპირ რო ვთქვა, თქვენამდე მე ვსაუბრე. არც ერთ მათგანს ჩემთან არ უთქვამს, რომ პირიქით მათ სამხრეთის კარიბჭის რედაქციაში დარეკეს ამ დღეს და რედაქციას თხოვეს, რომ კიდევ ერთხელ მთავრობისთვის მიეწვდინა ხმა, რომ ისევ ერთხელ, კიდევ ერთხელ ეთხოვა, გაეკვია თუ რა ხდებოდა მათი საკანალიზაციო სისტემის პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით, ეს არის კომუნიკაციის პრობლემა მეზობლებში. იმიტომ რომ ტყუილს ხო არ გეტყვით, მისული ვიყავი მე ჩემი მოადგილე. ანუ იმ ინფორმაციის მისატანად, რომ რეალურად იწყებოდა შენებობა. დიახ, ვადებიც უთხარი. ვადებიც უთხარი, ტაში შემოკრეს და დიდება უფალსო, ასე მითხრეს, იქნება გეშველოს. გეშველებათ აუცილებლად თქო და დავცილდით ესეთი პოზიტიური ნოტით. ჩემთვის იყო აბსოლუტურად გასაკვირი გუშინდელი აქცია, არ მოველოდებოდინე. თქვენ გუში მძანდებოდი. ფრესკო გუშინ აქცია და ორი დღით ადრე მე ჩემი მოადგილე ინფრასტრუქტურის წარმომადგენელი ჩემი და სხვები ხო ერთად ვიყავით და დაახლოება 70 კაცი თუ არა 50-ზე მეტი იყო შეგრებელი. ეს მასშტაბებში დაანონსდა რომ გადაკეტვას აპირებდნენ, ხო? ბატონო. არა, მე მაგას დაანონსებას მე არ ვახსენ ყურადღება. არა, მე მომიშვენე, კიდე გემეორე, ჩემთვის ამათ პროტესტი, ბატონო. არა, პროტესტია, დაანონსებით მე არ მუშაობ და არც არავის არ ვიმუშავებ. მე რეალობიდან გამომდინარ ვაგაც. მოსახლეობა რეალობას აპროტესტებდნენ და აპროტესტებდნენ. კი ბატონო, რა საპროტესტებენ? პროტესტმა გამოიწვია თქვენ ამის თქმა გინდათ? ეს არ არის მართებული. მანამდე შეიძლება ჩდება თქვენთვის კითხვა, მაგრამ ჩემთვის ეს კითხვა არაფერს არ ნიშნავს, პირდაპირ გეტყვით. და მე მინდა რომ დამეჯეროს მოსახლეობა. მივედით, აუხსენით სიტუაცია როგორი იყო. შეიძლება მანამდე ეს ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა, მაგრამ იქ იყო დაახლოებით 50-მდე ადამიანი, რომელსაც მე ვთქვი რომ განმეორებით, განცხადებით კვლავ მოემართათ. იქ იყო საუბარი ურნების დადგმაზე. გავესაუბრე, ორი ურნა დავდგით, მე რიხ მანქანაში კვირაში ერთხელ შედიოდა, კვირაში ორჯერ მოვა, რომ ოდის ვიხდით, ნაგავი არ იქნას დაყრილი ქუჩაში და იქ სადღაც მიმდებარე ტერიტორიაზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს მიერ არაერთხელ იქნა აწმენდილი ქაურობა, მაგრამ მოსახლეობა იღებს და ქუჩაში ყრის ნაგავს. გარდა ამისა, მათ, როდესაც ეს საუბარი ჩაუტარეთ, ამის შემდგომ ისინი კმაყოფილებით დარჩნენ და მეორე დღეს უნდა მოსულიყვნენ ჩვენთან თავიანთი განცხადებით. ის კი არა, იქ იყო საუბარი განცხადებაში უნდა ყოფილიყო არა მარტო კანალიზაციის საკითხი, საბავშვო ბაღის საკითხი და ტრანსპორტით გადაადგილების საშუალება. არა, უნდა ჩაგეკითხოთ რა. თუ უკვე არსებობდა ამ დროისთვის, კიდევ წლები არსებობს საკანალიზაციო სისტემის პროექტი, როგორც თქვენ ახსენებთ, კიდევ დავაზუსტებ პროექტი, როდის შედგა ბატონ ბორისთან. კიდევ ერთხელ განცხადებით მომართვა თვითმმართველობისთვის, რაც შეიძლება რამდენიმე საკითხი მარტო აქ კანალიზაციაზე აქვს, კიდე გემეორებთ ნაგვის ყუთების დაყენება. კანალიზაციის საკითხი. კი, ამიტომ გეუბნებით, აი იმ განცხადებაში უნდა ყოფილიყო ნაგვის ყუთების საკითხი, კიდე განთავსება დამატებით.
ორ იმაზე შუქი არ ინთება და ის არის ლამპიონები გადამწვარი იმის მოწესრიგება და ავტობუსის დარეგულირების საკითხი რომ მოქალაქეებს შეეძლოთ გადაადგილება ასევე იყო საკითხი იმის შესახებ რომ ახლა იქ მიმდინარეობს გზის მშენებლობა არის მტერი და რომ მიმემართა მე შესაბამისად იმ მშენებელი ორგანიზაციისათვის რომ წყალი მოესხათ და ამ მასშტაბში შედიოდა მას შორის შეიქმნებოდა საკანალიზაციო სისტემაზე რა თქმა უნდა განაცხადი. ბატონო, საინტერესოა, როდის შედგა პროექტი, რომელიც ნუ ვიცით, რომ დიდი ხანია პროექტი ზოგადად არსებობს და ველოდებით დაფინანსებას, მაგრამ უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, როდის შედგა ეს პროექტი და რამდენი ხანია ველოდებით დაფინანსებას? მეორე წელია ბატონო ბერი. მეორე წელია. უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, რას გულისხმობს რა მხელა ეს პროექტი, რომელიც თან გაქვთ ახლა მოტანილი? პროექტი განიხილება მთლიანად, მე გეტყვი. დიახ, კი ბატონო. პროექტი განიხილება ძირითადად განიხილავს საბარგო სადგურის ზედა ნაწილის დასახლებისათვის საკანალიზაციო სისტემის გაყვანას თავიდან. არაზოს არ ყოფილა მან ეს სისტემა არ არსებული, ეხლა უნდა გავაკეთოთ, რომ შემდგომ დავიწყოთ მისი კეთილმოწყობა. და არ გამოგვიდეო, რომ ჩვენ ასფალტი დაგვექსხა იქ, და ასე ვთქვა, ასფალტო ბეტონი დაგვეფარა და მეორე დღეს მისულიყავი და დაგვეწყო ამის. ძალიან საინტერესო თემა ახსენეთ, მე ამ თემით ვაკეთებ ჯერ ბატონ ბორისთან გადასვლას და შემდგომ თქვენთანაც მაგ იგივე კონტექსტში შეკითხვა. აქ მიმდინარეობს ამჟამად სამშენებლო სამუშაო გზის, იცით თქვენ ამ შესახებ, გზის დეპარტამენტი, საგზაო დეპარტამენტი აკეთებს ამ ცენტრალურ მაგისტრალს და ხელშეკრულების მიხედვით სამშენებლო კომპანია მუშაობა უნდა დაასრულოს 16 აგვისტოს. თქვენ გუშინ მოსახლეობასთან განაცხადეთ, რომ აუცილებლად აგვისტოს ბოლომდე აქ დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. ხომ არ ვდგავართ იმ საფრთხის წინაშე, რის რაც ხშირად ხდება ხოლმე სამწუხაროდ ახალციხეში, რომ ახალდაგებული ასფალტი აიწყება. არანაირი. სხვადასხვა. ეს სხვადასხვა. ბატონი ბორის ვერ აღიხსნით. კიდე გინდა. აი ელემენტარულად გეტყვით რატომ. ასფალტო ბეტონის დასხმა ხდება ეხა მიმდინარეობს აღმაშენებლის ქუჩაზე. და არა ამ დასახლების შიგნით. დიახ. თუ შეიძლება ეს მინდა რომ აი ეს ტექსტი ჩაერთოს. და ამ შემთხვევაში იქ ასფალტო ბეტონი არ აიყრება, ვინაიდან არ არის არაფერი დაგებული და რა იყრება. მაგრამ ეხლა რომ მიდინაროს, ეს არის ჩოლებრივი ქუჩა, ცენტრალური შემომავალი ქალაქი. იმასთან შეხება არ აქვს. ამ პროექტს არ აქვს შეხება იმას. აბსოლუტური შეხება. არა აქვს აბსოლუტური შეხება. ის ზედა ნაწილია და ეს არის ქვედა ნაწილი. თქვენ სადაც იდეკით გუში, ეს ტერიტორია არის ქვედა ნაწილი, ჩოლებრივი ქალაქში შემომავალი გზა. მაგრამ პროექტი თვითონ საკანალიზაციო სისტემის მოწყობისა არის ზედა ნაწილში. ამიტომ მასთან შეხება არ აქვს. გასაგებია, მოკლედ პროექტი, რომელიც გვაქვს, ის არ გულისხმობს იმას, რომ ახალდაგებული ცენტრალური მაგისტრალს შეექმნება რაიმე პრობლემა. იცით რა გვაინტერესებს, რომ ამის შემდეგ, როცა უკვე ეს დასრულდება პროექტი, ეს იმას ნიშნავს, რომ ექსპლუატაციაშიც მალევე შევა და უკვე ეს მოსახლეობას მალევე გადაეჭრება ეს პრობლემა? რა თქმა უნდა, მიიღება ჩაბარების აქტიდან ექსპლუატაციაში რომ მიიღოთ. დახლებით რა დრო დაჭირდება? ჩვენ ვიცით რომ სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოდან კი უნდა დაიწყოს უკვე მშენებლობა. პროექტი უკვე იცით, თქვენ შეესწავლილი გაქვთ, დახლებით რა დრო დაჭირდება პროექტის მშენებლობას? სატენდერო კომისია თხოვნები. რაც იქნება ჩადებული. რაც ჩაიდება, ანუ გაანგარიშება მოხდება რა დრო დაჭირდება ამ პროექტის შესრულებას. და მოცულობის და მიხედვით სამუშაოების შესრულების მიხედვით გადაწყდება რა დროდა მაგი ჩაიდება ხელშეკრულებაში კონტრაქტორთან რომელიც ვალდებული იქნება დაიცვას ეს ვადები არდასვის შემთხვევაში დაჯარიმდება და შეიძლება გაუჩერდეს შეუჩერდეს დიახ თქვენ აქციაზე გუშინ აცხადებდით რომ პროექტის ღირებულება არის დაახლოებით ნუ მახსოვს ასე თქვი 1.80000 ლარი თუმცა შესაძლოა რომ ეს გაიზარდოს ან რა რამდენი 1000 ლარამდე ანუ რა რაოდენობით შეიძლება გაიზარდოს ეს დაახლოებით მაგას ზუსტად ვერავინ ვერ გეტყვით ეს სამუშაოებში გამოჩნდა გაუთვალისწინებელი სამუშაოები რომელიც ჩატარდება იქ იმის და მიხედვით შეიძლება დამატებითი სამუშაოები დაჭირდოს გრუნტზე მაგრამ არ დამოკიდებულა რავინ არის. დიახ, რა შეიძლება შიდა ქუჩების მოწესრიგებას? ბატონო ლადიმ, რაღაცები მინდა რომ დავაზუსტო მოკლედ. ჩვენ 2016 წლის ბოლოს, როცა ახალციხის მერიაში შემაჯამებელი შეხვედრა მიმდინარეობდა, მომზადებული გვაქვს მასალა, რომ უკაცრავად
არ მინდა მსმენელი დამაყურებელი შესამაშები ვიყოთ, რომ რეგიონებში განსახორცელებელი პროექტების ფონდიდან 650 000 ლარის ფარგლებში საბარგო სადგურზე შიდა ქუჩებზე ასფალტი დაიგებოდა. მიმდინარეობს ეს მშენებლობა? არა ბატონო, არაფერი არ მიმდინარეობს და ვერ წარიმართება მანამ სანამ არ დამთავრდება ეს საკითხი. პროექტები არსებობს და ელოდებოდით იმას, რომ პროექტები სხვა მომისმენეთ, ის პროექტი, რომელსაც თქვენ კიდევ შეცდომაში შევლივა. ეს 650 000 და ცოტა მეტი გამოყოფილია დღევანდელ დღეს მიმდინარეობს ქალაქში ქუჩების კეთილ მოწყობა. არა, საბარგო სადგურს გულისხმობ შემთხვევაში. ეთქობა, არ ვიცი, მე 650 000 ნამდვილად საბარგო სადგურზე არაა გათვალისწინებული. ასე გვაქვს მაშინ მოწოდებული ქალაქის მერიიდან ინფორმაცია. არ ვიცი, ვინ მიმოგაწოდათ, მაგრამ ანუ ეს არის არასწორი ინფორმაცია. მაშინ აღემატება ბევრად მაგ თანხას ის პროცესები, რომელიც დღევანდელ დღეს ქალაქში მიმდინარეობს. დაწყებული ვაჟა-ფშაველას ქუჩიდან, კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩა, თაყაიშვილის ქუჩა. შესაძლოა, რომ მაშინ იყო 17 სხვადასხვა პროექტი. რომელიც დღევანდელ დღეს მიმდინარეობს, ეს მოიცავს სადღაც 1,200,000 ზე მეტ თანხას. კი ბატონო, გასაგები, ანუ მაშინ რეალურად ვარაუდობდით, რომ გააკეთებდით საბარგო სადგურზე ქუჩებს და შემდეგ ეს იმიტომ დაგეგმეთ, ასე რომ ფული გადმოგეტანათ სხვა ქუჩებზე, რადგან იქ ჯერ კანალიზაცია იყო მოწესრიგებული. ქუჩაზე კი არ გადმოგეტანათ. თავიდანვე არასწორად იქნა მერიიდან ინფორმაცია. თავიდანვე იქ არის მითითებული ქალაქის ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა. ეს პირობები და მიხედვით, სადაც უფრო მიზანშეწონი რა ჩაითვლება და აუცილებელია ვიწყებთ იმ ტერიტორიების, რა თქმა უნდა, კეთილმოწყობას. ეს საბარგო სადგური იქნება თუ დაუშვა სხვა ქუჩა. ამიტომ მოდით ერთმანეთში ნუაურებთ. კი ბატონო, ეს გასაგებია და მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ელოდებით თქვენ როგორც ვიცით დაფინანსებას კონკრეტულად საბარგო სადგურთან დაკავშირებით. დიახ, ეს ამ თანხას აბსოლუტურად მუნიციპალურის გამოყოფს. და რა იგეგმება ამ შემთხვევაში? რას გეგმავთ? 1,80,000 ჩაიდება უშუალოდ საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება, აშენება, გაყვანაზე. არა, ამ შემთხვევაში ქუჩების მოასფალტებასთან დაკავშირებით გეკითხებით. რომელი ქუჩები? ანუ წერევანდელ წელს მე პირდა კიდე გემეორებ. გაღმა ნამდვილად არაფერი არ გაკეთებს. კი ბატონო, ამის დასუსტება გვინდოდა. კი, გაღმა არ გაკეთება არაფერი. კი ბატონო, მას შემდეგ რაც მოწესრიგდება საკანალიზაციო სისტემა საბარგო სადგურზე, რაც ალბათ წლის ბოლომდე სავარაუდოდ დასრულდება და დიახ, დარჩება ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დასახლების მოპირდაპირე მხარეს, სადაც ვაგონები ჩერდება ბატონობის, აქ არის გარკვეული ჭაობივით, სადაც გროვდება ეს მოკლედ საკანალიზაციო არხებიდან ჩვენი პრეროგატივა. რა ეშველება? არ შედის ეს წყალმომარაგების კომპანიის კომპეტენციაში? მე ბოდიშ შეგიხდით. იქ არავით არის საკანალიზაციო მილი და რაიმე იქ არ გავად არ შეიძლება. რა ეშველება ამ ადგილს? მაგ ადგილს ჩვეულებრივად თავის დროზე როცა თვითონ ის რაცახიან რკინიგზა ვალდებული მოაწესრიგოს მაგ საკითხებს, მაგრამ ჩვენი მიზნით თუ არის, რა თქმა უნდა ჩვენ მოგვიწევს იმის მოწესრიგება. დღევანდელ დღეს ის საკანალიზაციო სისტემა, რომელზეც თქვენ საუბრობთ და იმ მოსახლეობას რო გონია, რომ მილი უნდა გატარდეს იმ ახალ მშენებარე გზის ქვეშ და ისე როგორც ძველად იყო და ეს ყველაფერი ჩავა და იქ ასე ვთქვათ დაიღურება, მაგრე არ არის. არა, ეს მოდის აქეთა მხარეს მომისმენ. ქალის შემოსასვლელისკენ შესაბამისად იქ არის კოლექტორი, რომელ კოლექტორზეც მოხდება ამ მთლიანი სისტემის დაერტება. ეს გასაგებია. ვლადიმერ, ჩვენ არც შეკითხვაში არც მიგულისხმია ის, რომ ეს სადმე სხვაგან გადაიღრებოდა. უბრალოდ მაინტერესებს, რომ აქამდე სადაც იღრებოდა, სადაც იტბორებოდა ადგილი, ამ ადგილს რა ეშველება? თქო, ესეც არის ფაქტობრივად ქალაქის ტერიტორია, ხო? ეს არის ქალაქის შემოსასვლელი და ქალაქის ტერიტორია ტერიტორიულად არის, მაგრამ კუთვნილება არაა ჩემი, მაგის სხვას ეკუთვნის, ეკუთვნის რკინიგზას კიდე გემეორე. ანუ ეს არის რკინიგზის ტერიტორია, მაგრამ არ მეკუთვნის მე არაფერი. გასაგებია. მშენებლობის დაწყებამდე გუშინაც ითქვა აქციაზე ბატონობის, რომ აქ არის პრობლემა ღიად მომდინარე არხები, თან ახლა გაჩნდა ისეთი ესეთ გასვითარება, რომ იქ დროებით ესე ვთქვათ გზის მშენებელმა კომპანიამ დროებითი არხი გააკეთა და მოსახლეობა გთხოვდათ ამ საკითხთან დაკავშირებით დახმარებას. ზოგადად რა იგეგმება? კი ბატონო, მოგახსენეთ. რა იგეგმება დღეს დილიდან 9 საათიდან ავიყვანე პირადად მე დავადეკი თავზე, ტექნიკა ავიყვანე, მუშაობენ და მიდის გაწმენდითი
სამუშაოები და ის ცხლის გამტარობა მოემატება და ისუნი ნაკლები იქნება. ფეკალური მასები რაც იყო თვითმცლელით გავიტანეთ. ანუ მოსახლეობას რასაც შევპირდი შეუსრულეთ. ანუ იქ აღარ არის ეს სისტემა არ არსებობს, მაგრამ შევამსუბუქეთ არსებული სიტუაცია ანტისანიტარიის, ანუ დალექილი ფეკალური მასები რაც იყო იხსნება და გააქვთ ამ წუთასაც სამუშაოები მიმდინარეობს. და მოწესრიგდება თქო 100%-ით ვერ გეტყვით, მაგრამ შვებას იგზნობს მოსახლეობა, ანუ ამ ცუდი სუნის, ეს ხო ყველაფერი იხრწნებოდა და ამის სუნი აწუხებდა, მით უმეტეს მწერები და ის ესევა ამას ყველაფერს, ეს ნაკლებად იქნება, 100%-ით მოწესრიგდება, მოწესრიგება ამ საშუალებით არ შეიძლება. უბრალოდ მოსახლეობის თხოვნა რო იყო, რომ ეს ხარხი დროებით აგვისტომდე, სანამ სამუშაოებს დაიწყებთ. ხო, შეიძლება რომ რაღაც პერიოდულობით დაეხმაროთ ხოლმე ამ თვალსაზრისით ადგილობრივ. რა თქმა უნდა, მოთხოვნა უნდა იყოს მოსახლეობისგან გამიგეთ და ნახავ და გავაკეთებ. ეხლა რო დასრულდება სამუშაოები, მე სამუშაოები პირადად უნდა ჩავიბარო, გავივლი, შევხედავ. იქ გამოჩნდა კონტაქტორი პირი, ქალბატონი ფიქრია, რომლის ტელეფონი მაქვს, იმასაც აქვს ჩემი ტელეფონი და მე მომთხარი, როცა გინდა დამირეკეთ თუ რაღაცა იქნება, რით შეგვეძლება ყოველთვის გვერდში დაგიდგებით. კი ბატონო, მაგოდ მასთან გაქვთ თქვენ კონტაქტები. კი ბატონო. და ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დრო თითქმის ამოიწურა. წყალთან დაკავშირებითაც აინტერესებს ადგილობრივი მოსახლეობას, წყლის განდრიკთან დაკავშირებით თქვენ თქვით რომ მოკლედ მიაწოდეთ მოქალაქეების ნაწილს, ვინც თქვენთან ბრძანდებოდა ინფორმაცია, მაგრამ ყველა ვერ იქნებოდა ბუნებრივია. კიდევ ერთხელ რომ აგვიხსნათ, მოკლედ საბარგო სადგურზე წყლის განდრიკის მიწოდება, როდის შეიძლება რომ როგორც ცნობილია, კლიმატური პირობების გამო გადავედით, იძულებული ვიყავით, გადავსულიყავით განრიგზე, ხო? შეზღუდულ განრიგზე. ეხლა ნენ-ნენა ეტაპობრივად უმატებთ განრიგს და პარალელურად დაგეგმილია რეზერვუარების რეცხვა, რათა წყლის ხარისხი იქნას დაცული. და სუფთა წყალი მიეწოდებინოს. ეს უბრალოდ ეხლავე შეგვეძლო გადაგვეყანა 24 საათიანზე, მაგრამ უბრალოდ სურვილი და წესია ესეთი, რომ რეზერვუარი უნდა გაირეცხოს, დეზინფექცია ჩაუტარდეს და სასმელი წყალი სტანდარტებში უნდა იჯდეს, ტექნიკურ სტანდარტებში, რომელიც მიეწოდება. კი ბატონო, ანუ გარკვეულად კი არა და ამინდზე ვარ ფაქტობრივად. შეიძლება წავხალე შეთქიდე იმით რომ ამინდზე, იმიტომ რომ თოვლი დადნა უკვე, ეს ყველაზე რთულ სირთულეს იწვევს, თოვლის დნობის პროცესი როცა მიდის. ძალიან იმღვრევა მაშინ მდინარე. და გამოიჩენა ორი კიდე უზარმაზარი რეზერვუარი, რომელსაც გამოიყენებთ წყლის დატვირთვისათვის. ზემოთ. ურავლის სათავენაგებობებს გულისხმობ ალბათ ქვემოთში ქალაქში, რომელიც არის ძველი მის სირპრომს ეძახდნენ, აი ტერიტორიაზე არის ორი უზარმაზარი სხვადასხვის რეზერვუარი, რომლის გამოყენების პერსპექტივა ფაქტურად არსებობს და იმის შევსება მოგცეს ფაქტურად თითქმის 24 საათის განმავლობაში ქალაქი რომ დავტვირთოთ ჩვენ წყლით. ეს დაახლოებით როდისთვის იქნება შესაძლებელი? ეს მომავალი საქმეა, მომავალი საქმე, ამაზე ფიქრი უნდა. და მახსოვს მე და თქვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ აქ რეზერვუარებთან დაკავშირებით იგეგმება რაღაცა ახალი პროექტის წამოწყებაც იმისთვის, რომ ყოველ წელს ქალაქში არ შეიქმნეს სირთულე. რაიმე სიახლე ხომ არ არის ამასთან დაკავშირებით? მიმდინარეობს მუშაობა ამ თემაზე. ამ დროისთვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები და ძალიან დიდი მადლობა, რომ აქტიურად ხართ ჩართული ჩვენთან. მე ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის შეკითხვებს პასუხობდა საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის სამცხე-ჯავახეთის ფილიალის მენეჯერი ბორის პანდერაშვილი და ახალციხის მერი ვლადიმერ ზედგინიძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვისმენთ და გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.